ახალციხის მერობის კანდიდატი ქართული ოცნებიდან გიორგი კოპაძე დღეს სადგურის დასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა და საარჩევნო პროგრამა გააცნო. პირველ რიგში უნდა მოვაწესრიგოთ ქალაქის ინფრასტრუქტურა, საკანალიზაციო სისტემა, მოვაგვაროთ პარკირების პრობლემა, საქალაქო ტრანსპორტი სხვადასხვა მიმართულებით უნდა დაინიშნოს, შექმნათ სამუშაო ადგილები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შექმნათ საზოგადოებრივი საბჭო, რომ თითოეულ ადამიანს ქალაქის მართვაში მონაწილეობის უფლება ჰქონდეს, აღნიშნა გიორგი კოპაძე მამომრჩეველთან შეხვედრისას. პირველ რიგში ჩამოვედი თამარაშვილის ქუჩაზე, იმიტომ რომ მართლაც პრობლემები ძალიან ბევრია. მე ამუბანში ვარ. რაღაც შემი ცხოვრების გარკვეული ნაწილი აქ ამაქვს ნაცხოვრები და მიყვარს ეს უბანი და თან ქალაქის შემოსასვლელია და მე მინდა რომ ეს უბანი ჩანდეს ჩვენი ქალაქის სახეა პირველად ადამიანი რომ შემოდის ხედავს ამ სახეს და თქვენ თვითონ კარგად ხედავთ რა სახეც არის ამიტომ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი რომ აქ ეს პრობლემები მოიხსნას ახლა ჩვენ ფასადების შეღებით არ დავიწყებთ მუშაობას ჩვენ დავიწყებთ იმ პრობლემების მოგვარებით, რომლებიც ამუბანში ძალიან ბევრია. საარჩევნო პროგრამის გაცნობის შემდეგ გიორგი კოპაძემ აღნიშნული დასახლების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი წარადგინა. მამუკა მიქელაძე არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში იმ პრობლემების მოგვარებას აპირებს, რაც ამ დასახლებაში მცხოვრებ მოსახლეობას აწუხებს. ინფრასტრუქტურა მოსაწესრიგებელია, სკვერები მოსაწესრიგებელია, ეზოები მოსაწესრიგებელია, ამიტომ მოსახლეობასთან კონსულტაციით მოსახლეობა პირველ რიგში, რომელსაც დააყენებს თავის უბანში, თავის ეზოში, ნომერ პირველ პრობლემ მას იქიდან გამომდინარე მთლიანი გუნდი დაიწყებთ იმ პრობლემაზე მუშაობა. შეხვედრაზე მისულმა ამომრჩეველმა ქართული ოცნების წარმომადგენლებს საკუთარი პრობლემები გააცნო. ივანე ახალციხელის ქუჩაზე მცხოვრებმა შოთა კაპანაძემ აღნიშნა, რომ 10 წლის განმავლობაში ხელისუფლებას მიმართავდნენ ამ ქუჩაზე არსებული პრობლემები მოეგვარებინათ, თუმცა უშედეგოდ. 10 წელზე მეტია, რაც ჩვენ წინა ხელისუფლებას ვაწუხებდით განცხადებებით, ენობრივად, სიტყვიერად, კამათით, რომ გაეკეთებიათ ჩვენს უბანზე პირველ რიგში წყალი, კანალიზაცია და გზა. სამწუხაროდ, როდესაც არჩევნები მოახლოვდებოდა, დაგვპირდებოდნენ, რომ კი, აი არჩევნები დამთავრდება და გავაკეთებთ. მაგრამ რამდენმა არჩევნებმა გაიარეს, ეს პრობლემა არ მოხერხდა. იმედი გვაქვს, რომ აუცილებლად ბატონი გიაც და ბატონი მამუკაც მოაკეთებენ ჩვენს, დაამთავრებენ ჩვენ პრობლემებს.